რიგში იმის თქმამინდა რომ ვერაფრით ვერ დავიჯერებ რომ ახლა იბერია ტელეკომპანია რომლის დამსვლთა რიგებში როცა თავს დაესხნენ მე ვიყავი ძალიან აქტიურად რომ იბერია გახდა ისეთი სულთამხუთავი თურმე ხელისუფლებისთვის რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა სწორედ იბერიის მოშთობა მოშორება გაჩერება და ამის გამო დაწყებულია ეს ყველაფერი რაც არის ამას ვერაფრით ვერ დავიჯერებ ეს ბატონ კიპიანს კითხეთ არჩი ბატონო უკვე ვერ გიპასუხებს თქვენთან ამბობთ კიპიანს არა ნამდვილად ეხლა არა ლევანი კიფიანმა რა თავისი პირადი აზრი სათქვა ნამდვილად თქვა თუ არა არა ეს თალკი ამბავია კიდე ველოფრო ამას ვარ ორმე კი არა ბავშვიც კი ვერ დაიჯერებს და არ დაიჯერებს რა შეიძლება თალკე საქმე რომელიც თალკე არა არა ის რომ იბერიისთვის არის ეს ყველაფერი დაწყებული ახლა არ ვიცი თქვენ თუ გჯერათ არ ამგონია რომ თქვენ თუნდაც თქვენ გჯერათ ეს ამბავი ამიტომ უნდა გამოვყოთ აქ ტელეკომპანიის ეს არის აბსოლუტურად მისი გადაბმა ერთმანეთზე ვფიქრობ რომ ყოველგვარ ლოგიკას ამ შემთხვევაში აბა რატომ ხდება ბატონო ნუკრი ის მდგომარეობა რატომ არის შექმნილი რომ ორი თვე არის კომპანია ომეგა გაჩერებულია და რესტრუქტურიზაციას არავინ არ უკეთებს და არც პასუხს არ აძლევენ რა ხდება მაშინ არა ეს ცალკე ამბავია და ცალკე განვითარება ცალკე ვერ იქნება იმიტომ რომ ტელეკომპანია იბერია მიბმულია არა იბერიის მიზეზის გამო ხდება ეს მიბმულია რამხრიმებულია იდეოლოგიურად არის მიბმული ფინანსურად ფინანსურად ძალიან კარგად იცით ბატონო ნუკრი რასაც გეკითხები თავის დროზე როცა ბატონო ნუკრი 2004 წელს როცა თქვენ აქ იყავით და გვიცავდით როცა აქ იყავით 2004 წელს და გვიცავდით მაშინაც იგივე მეთოდები იყო რომ ომეგაში იყო დარღვევები და აღმოჩნდა რომ მე ტელეკომპანია იბერია უნდა და იმ ხელისუფლებასაც არა მაშინ იყო პირდაპირი თავდასხმა იყო გეტყვით ყველაფერს პირდაპირი თავდასხმა იყო სწორედ ტელეკომპანიაზე და ამ ყოველთვის იქ ვიყავით და ვაკეთებდით მკაცრ განცხადებებს მე და ერთ დღესაც როდესაც გავაკეთე ძალიან მკვეთრი კომენტარი ამასთან დაკავშირებით მე უკვე სწორედ ომეგას ხელმძღვანელობამ აღარ გაუშვა და დამირეკა მელუმელეშმა ვითხრა ვიცით სამწუხაროდ უკვე რაღაცა ისე ჩანს რომ თითქოს აღარ უნდა ბატონო ნუკრი ეს არის პირდაპირ ბატონო უკვე სვარამეთან ლუბა ელიაშვილს კითხე და თქვა რომ თქვენ მაშინ უკვე ბევრი რამე აღარ მჯერა უკვე არა არა რა ხქია ეს თქვენ როგორ კადრულობთ ეხლა ლუბა ელიაშვილის სიტყვებს გეუბნებით რომ იტყუებით თქვენ ასე ლუბა ელიაშვილი არა არა მას შეიძლება აღარ ახსოვს ეს ამბავი მაგრამ მე ძალიან ანუ ყველაფერი ახსოვს ნუკრი ხანდარეს და ლუბა ელიაშვილს არა არა მე არ ვიცი მე რატომ ამბობ მაგრამ მე დაწვრილებით მახსოვს სიტყვა სიტყვითაც კი რა ვთქვი მაშინ და თუ გინებავთ მეტაფორულადაც კი იყო ნათქვამი და ეს უკვე აღარ გაუშვეს ეს კომენტარი მე ადრესზე ასე რომ